ახლავს ნიკოსში და ის სულ მართლა ხელის გულზე ჩანს ცხინვალი. Ei, ძალიან ახლოს ვართ მეგობრებო ცხინვალთან, მაგრამ ჩვენ მაინც გვიწევს შორიდან ნახოთ რა მემკვიდრეობა დარჩა იქ. Რა თქმა უნდა, ვიცით, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გამოვიკლიოთ რა მდგომარეობაშია დღეს ეს ძეგლები. Ne mai întrezăți, ori cultura mea cu drăguț, dar și specialiste. Tu gata, uheta, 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 Pateliturile gamosahule vis, tuituhiluele vis, da, riet arule vis, da, no, vis, șeruțe litrogoi cu lia, este achitri. Vișu de sante zegli, da, obiectiv, prostorat, agnus hulia, zahanci posmier, am didi nacilis miculeva, zalian, gartul, da, zogger nangrăjut, comare, bașiar, șem, orcenili, da, dres, paraus, scenariul sa parida, cu satelit, da, identificativa, vermohehta. Sătvat, samas ragat, sertut, verdaunihet. Aromata identificarea, bătăi mă vaktine, fitknis erti mehutedi, aris, dan tsud komare obași, olaze didi džugu pirații cu ete baris. Is zeglebi, romlebic, aris mitove buli, opili, aris molo patron, viscareșe dar cenili. Și da, cam ulinda arerti zegli romelic, tazia nebulia, arastori, restaurații, segrețul de buli, restaurații, scamo. Hai să-i orbisis magalici, să rodesați nangrevi, odată trebuie să amui ure baese, cu edit mi ușene schidare scolot și usa bamura od coșchi, ahali. Da, este ba, adgilobrivi, mațhorebile, vis, inițiativit, da, da, finanțebit, și usa bamo masalit, și usa bamo tehnologie, vit, da, is autenturi, xovili, fizicuri, xovili, zegli, saris, sulat, ganat, gurebuli. Honda și întrebare, de set, cartul martmai de bulie, eclesia, gandak ete bulie, da, masax, ugai rusul listui, sta mahasia tebeli, iersahe, gansa cu trebuie, taiem gangele, vis, frileba, și radare și mohatul obis, gandahatul is și întrebare, vis. Ertu tavi muzeum ebse dhuneba da am protoze hedaut Ioane Machablis sahu muzeum romelis jer kide 90-atianebshi dazianda kateliduri gamosakhulebze chans ro 2013-14 tslebshi titkmis srulad aris mitsastan gastorobuli misi erti fragmenti aris shemorchenili ცხინვალის რეგიონში არის სადღაც 12 სოფელი ქართული სოფელი რომელიც დღეს საერთოდ გასტორებულია მიწასთან Tamarașeni რომელიც არის უძველესი სოფელი, ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული სოფელი. Დღეს იქ უკვე გაშენებულია ფაქტობრივად ახალი საცხოვრებელი კვარტალი. Ირონიულად მას ქვია მასკოვსკი, ესეთი დასახლება. Da, ის ძეგლები, რომლებიც დაინდეს, მათ დღეს გვერდზე მიუშენეს ეს სამხედრო ბაზები. Აქ როკაზე არის დატანილი ყველა ის ძეგლი, სადაც 700 ძეგლი რაც არის რეგიონში. Კლევის მიზანი იყო ასევე, რომ ერთად დამოყრილიყო ეს ინფორმაცია და მითუმეტეს ასევე ინგლისურ ენაზე ანგარიში წარმოადგინეთ ბრიტანეთში და ეს ნატოს ის პირები, რომლებიც უბრალოდ მუშაობენ ამ თემებზე და რომლებიც დღეს უკრაინას ეხმარებიან და მათ გამოხატეს გაკვირვება, რომ რატომ არ ვიცოდით ჩვენ ეს აქამდე და როგორ გავს ეს ხელწერა ერთმანეთს. Კიდობა იყო ჩვენი დასართობის შაბათი. Ca să cheuși o cidaoba, auzile blat, cuires, ereți una copilă cu cidaoba. S-a palavat doi coșeni, s-a maceablu. Cultul meu cu dreoba, muița sa se are material, meu cu dreoba s-a trat. E da pe mine mulia, dar mi-a neptan, ci un amizrahet a se vede de unile pșoris, cu eculiata, documentația mea guertina, im tradiție, vista im are materialuri. Meu cu dreobis, romelit, mat, scot cam o achetă, romosat stilul benro și din arciună. S-a taiam sori restaurații, ci un hort micoși, s-a cuiră o scolă și S-a dat sfat arept training, sculturile mele cu drăbii, stați sfat, crizisepși.
anu culturul mencuidrobistuis cu pirulati tahmarovis ahmucena. Ჩვენ გავიარეთ სწავლება ამ მიმართულებით ჩვენი გუნდის რამდენიმე წევრმა და ვცდილობთ რომ ეს ცოდნა გადავცეთ სხვადასხვა ჯგუფებს. Ამ შემთხვევაში მოზარდებთან გვაქვს ტრენინგი დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების ელჩოს კურსდამთავრებულთა ფონდიდან. მაგიდა დაგჭირდებათ, ამიტომ გარშემო შემოუცხებით თუ შეიძლება. Დავალება არის, რომ ორივე ჯგუფმა შექმნას რუკა საკუთარი მემკვიდრეობის, ანუ იმის, რასაც თვლიან თავიანთ მემკვიდრეობად. ისეთი რაც არის ძალიან ადგილობრივი, ძალიან თავიანთი, აი ამ თემს თვითონ უკეთ შეუძლია ამის წარმოჩენა და ესეთ საერთაშორისო დროს სწორედ ეს ვლინდება ხოლმე. Თუ რა არის ადგილობრივად მნიშვნელოვანი. Რო გავიგე, რომ ტრენინგი ტარდებოდა ამის შესახებ, დამაინტერესდა და მინდოდა მომესმინას სხვისი აზრით, როგორ იყო ჩვენი სოფლის კულტურული მემკვიდრეობა, რა ისტორია აქვს ჩვენ სოფელს და ზოგადად საქართველოს. Მე იქიდან ვიყავი აჩაბეთიდან და იქიდან დევნილი ვართ ჩვენ რა, ჩვენი ოჯახი და ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემზე. მონაყოლებიდან ვიცი რა, ძალიან კარგი ბუნება იყო, ეკლესიები იყო, ტყე იყო და ძალიან კაი გარემო იყო იქით. გადავწყვიტეთ გავაკეთებინა საქართველო და ის ტერიტორიები, რომლებიც ოკუპირებულია, წითელი ხაზები და მარცხლარტებით გავაკეთებინა. წარმოშობით იქიდან ვარ, მაგრამ დედა ჩემი ცხოვრობს აქ და აქ ცხოვრობთ. ეხლა ერთი ვიცი მარტო წმინდა გიორგის ეკლესია იყო იქ და ეხლა სრულიად დანგრეულია, აღარაფერი აღარაა დარჩენილი. ჩვენი ოცნება რომ დავიბრუნოთ ეს დაკარგული ტერიტორიები და თავის დროზე როცა იქნება საჭირო შევიდეთ და ვიცხოვროთ ისევ იქ. ფლექსის გაცვლითი პროგრამის ფარგლებში ერთი წელი ვისწავლე ალბანის სკოლაში, ჯორჯის შტატში. Ну, ჩავლებრო ერთ საგნად ქონდა ხატვა. გავიმარჯვე არა მხოლოდ ქალაქში და სკოლებს შორის, არამედ მე წასულა ეს ნახატი მთელი შტატის გამოფენაზე და მთელი შტატის მასშტაბით გამარჯვებული გახდა ეს ნამუშევარი. ქალაქის გაზეთმა მომნათლა რაღაც რუს გაცვლით სტუდენტად. ძაფრი რეაქცია მქონდა და ნუ მე რა თქმა უნდა გაასწორეს, გამოვიდა შესწორება და მეორე დღეს ასევე მე და ჩემი მასწავლებელი ვიყავით თბილისში. აუში მოუყევით უკვე იქ უკვე ვცლად საქართველოზე. Მე ვარ რამდენიმე გაცვლითი პროგრამის მონაწილე. დამარწმუნა, რომ შემიძლია ავიღო ინიციატივა, გავაკეთო რაღაც და შევცვალო რაღაც. ანუ ეს თვითორგანიზება, აქტივიზმი, ბევრი რაღაც რამაც მე უკვე სტუდენტობაში და პროფესიულ კარიერაში ბევრი გზა დამანახა, სწორედ აქედან მოდის, ვფიქრობ. მეორე ვიყავი უკვე უნივერსიტეტიდან მესამე კურსზე, ასევე გაცვლითი პროგრამით და ბოლო დროს კიდევ ერთ პროგრამაში მივიღე მონაწილეობა, ამერიკის მთავრობამ დააფინანსა ჩემი მონაწილეობა საერთაშორისო კურსზე, ეს იყო ვაშინგტონში, საერთაშორისო ორგანიზაცია იკრომის და ასევე სმითსონის ინსტიტუტის ორგანიზებული სასწავლო კურსი ერთთვიანი. Თუ როგორ დავიცვათ კულტურული მემკვიდრეობა საგანგებო სიტუაციებში. ერთგვარი კულტურული მემკვიდრეობის პირველი დახმარების კურსი. ამან განაპირობა უკვე მერე ბოლო წლებში ჩემი სამუშაო აქ. იქ და გამომდინე, რომ მე და კიდევ ჩემი ერთი კოლეგა, რომელიც ასევე მონაწილეა ამ კურსის, ჩვენ დავიწყეთ უკვე ამ მეთოდოლოგიით აქ საქართველოში სწავლება. რაღაც პერიოდში ვიყავი კომოსში, სხვადასხვა საერთაშორისო პროექტებში ჩართული და 10 წელი დაარსების დღიდან ხელმძღვანელობდი ლურჯი ფარის საქართველოს ეროვნულ კომიტეტს და კერძოდ მუშაობ თემებზე, როგორც არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვა საგანგებო სიტუაციებში, კრიზისულ სიტუაციებში, იქნება ეს კატასტროფის შემდგომი თუ საომარი ვითარების დროს. მდგომარეობა ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის მხრივ, ანუ რთული საკმაოდ ხო, როგორც ჩანს? გარდა დაფინანსების არარსებობისა, ბევრი კიდე უფრო რთული საკითხია, როგორც არის პროფესიონალების არარსებობა ამ დარგში და ნუ გადაწყვეტილების მიღებების არაპროფესიონალიზმი და უგულობა. იმდენი წინააღმდეგობა, რომ ხშირად გინელდება ეს ენთუზიაზმი, ფიქრობ, რომ აი რა, ვერაფერს ვერ გავხდი მაინც და
Gindara parcmal da caro. Magram mere xtebi shen tanam mazrebs, xtebi im khals vistisats martlai sxeulit gtnoben am mas paseulobas da mere uqe namdvat gezleva imis shemarteba ro gaagdelob dola da sheinarchuno am saerto momavlistvis, shen samomavlistvis da Martva da, paso Israț din Apropsce, ce ucniat, medam, e rechidă, nu te-au văzut, te-au uțat.